Kurieris ხასაძე პირდაპირეთაში ბრუნდება ახალი სოციალური პროგრამა და ომის მონაწილეთა ოფიციალური სტატუსი საქართველო რუსეთის ომში დაზარალებულთათვის. Შეღავათები კომუნალურ გადასახადებზე და საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობაზე დაწესდა. Სოციალური დახმარების სახელმწიფო პროგრამის შესვლა ჯანდაცვის საპარლამენტო კომიტეტს დაევალა. Შეღავათებს რუსეთთან ომში დაღუპულთა და დაჭრილთა ოჯახების წევრები კანონის ძალაში შესვლის შემდეგ მიიღებენ. Elene Onikashvili sam tsiratslovan bavshs marto zrdis. Igi 7 tvis orsuli iqo, rodesats misi meugle Georgi Kirakozashvili agvistos omis dros tsxinvalshi snayperis tqvisgan daiguba. Elenes arastros umushavia, tumtsa marchenalis dakargvis shemdeg ojakhs zalian gauchirda, amiton meuglis tanamshromlebis shetavazebaze uari artkva da mushaoba tavdatsvis saministroshi daiqo. Patarebi arian chemi shvilebi 7 tvis 6 tvis da patara mqos 3 tvis. Da mumavalshi tu gaizdeba es sotsialuri sheghavatebi upro dadebitat imokmedebs es im ojakhebze romlebsats 3 da meti mtsiretslovani bavshi darcha. Marchenalis dakargvis shemdeg mushaoba sva jeriskatsebis meugleebmats daiqves, tumtsa mati khelpasi kharjebs mains ar qopnis. Akhali sotsialuri paketis shesakheb mat dges parlamentis tamjdomarisgan sheitqves. Мы вкус 4 твис швили, რომელიც დაიბადა ომის მერე, ანუ ოქტომბრის თვეში და რა თქმა უნდა, ნებისმიერი მხარდაჭერა არის არამხოლოდ აუცილებელი და მისაღები, არამედ სამწუხაროდ ძალიან კივნეული თემა არის, მაგრამ საცხარულად. დავით ბაქრაძემ თავრობის ახალი ინიციატივა დღეს დეპუტატებს ბიუროს ხდომაზე გააცნო. რუსეთ საქართველოს ომის მონაწილეებს სახელმწიფო შესაბამის სტატუსს მიანიჭებს. დაჭრილი და დაღუპული ჯარისკაცების ოჯახები კი ყველა იმ შეღავათით ისარგებლებენ, რაც ამ სტატუსით არის გათვალისწინებული. ეს ადამიანები და მათი ოჯახის წევრები უნდა სარგებლობდნენ ყველა იმ შეღავათით, რომელიც სახელმწიფოს შეუძლია დააწესოს ომში მონაწილეთა და ქვეყნის დამცველების მიმართ. ისაც არის ნამდვილად ომი ქვეყნის დასაცავად, იმას უნდა დაარქვას თავის სახელი და სახელმწიფომ თავის ყველა რესურსით, რაც მათ ხელს გააჩნია, უნდა გვერდში დაუდგეს მის ოჯახებს და დაზარალებულებს. კანონპროექტის საბოლოო ვარიანტი ჯერჯერობით შემუშავებული არ არის. საპარლამენტო უმცირესობამ რამდენიმე შენიშვნის გათვალისწინება დღესვე მოითხოვა. Мы გავითვალისწინეთ 2004 წელს ამულში დაღუპულთა ოჯახების პრობლემებით, რადგან მე პირადად მქონდა შეხება რამდენიმე ასეთ ოჯახთან, მათ აქვს პრობლემა სწორედ სტატუსთან დაკავშირებით. Мы პრობლემ დაემატოთ ის 11 პოლიციელი, რომელიც დაღუპული არის. Мас мере ჩვენ ამით არ უნდა შემოვიფარულოთ ხოლოდ, აუცილებლად ჩვენ უნდა დავუბრუნდეთ აფხაზეთში დაღუპულთა ოჯახებს. კანონპროექტის პირველადი ვარიანტის მომზადება პარლამენტის თავმჯდომარემ ჯანდაცვის კომიტეტს დაავალა. დავით ბაქრაძემ ამ საკითხის მოგვარება უახლოეს მომავალში მოითხოვა. სოფელ დიცი საჯარო სკოლა რეაბილიტირებულია 260 მოსწავლე დღეიდან ევროპული სტანდარტებით აღჭურულ შენობაში ისწავლის. დიცი საჯარო სკოლა რუსული აგრესიის დროს დაზიანდა შენობაში ოკუპანტებს ჰოსპიტალი ჰქონდათ მოწყობილი. სასწავლებლის რეაბილიტაციასა და აღჭურვას 451000 ლარზე მეტი დასჭირდა, რომელიც საქართველოს ბანკის კონფლიქტის შედეგად დაზარალებულთა დახმარების ფონდმა გაიღო. აღიმართა ქართული დროშა და ჟღერდა ქართული ჰიმნი. აგერ 9000 კილომეტრში არიან მომხდურები, დამპყრობლები საქართველოსი და ზუსტად მათ ჯინაზე და ზუსტად იმის გამო, რომ ყველამ კარგად, ძალიან კარგად დაინახოს ეს სკოლა, გააკეთეთ ჩვენ, გააკეთა საქართველოს ბანკმა, ძალიან დიდი მადლობა მათ. ეს სკოლა იყო დარბეული რუსების მიერ, აქ ჰქონდათ მათ მეტპუნქტი და მოიპარეს, გაძარცვეს ყველაფერი, მოიპარეს კომპიუტერები, მოიპარეს სასკოლო ინვენტარი, არ ვიცი რა სჭირდებოდათ სასკოლო ინვენტარი, მაგრამ ფაქტია. 13 აგვისტოს გავხსენით ფონდი, სადაც შევიტანეთ მილიონი ლარი. ჩვენმა მომხმარებლებმა და აგრეთვე ჩვენმა ინვესტორებმა შემოიტანეს თანხები ამ ფონდში. შესაბამისად, ფონდის თანხები მოხმარდა ამ სკოლის აღდგენას კონფლიქტის ზონაში. 460000 ლარი დაიხარჯა. მთლიანად შეიცვალა ავეჯი, მთლიანად შეიცვალა თვალსაჩინოება, სრულიად ახალი მოიტანეს. წიგნები ფონდი განახლდა, მთლიანად შემოიტანეს სპორტული ინვენტარი. ომის შედეგად დაზიანებული ნიქოზისა და ცხინვალის ეპარქიის სამონასტრო კომპლექსის აღდგენა კი გაზაფხულზე დაიწყება. სარეაბილიტაციო სამუშაოებს კომპანია ვისოლი დააფინანსებს. საშობაო აქციის ფარგლებში ავტოგასამართ სადგურზე შეძენილი ყოველი ლიტრის ღირებულებიდან ერთი თეთრი სწორედ დაზიანებული ტაძრის აღსადგენ ფონდში ირიცხებოდა. აქციის შედეგად შეგროვებული 21000 ლარი დღეს ეპარქიის ანგარიშზე გადაირიცხა. ძალიან მადლობელი ვართ თვითონაირი ეს ამ შემთხვევაში ვისოლის კომპანიის ამ საქველმოქმედო აქცია მათი
სურვილი იყო ჩვენი შეჭება იმიტომ მოხდა პრიორიტეტად ნიკოზის სამონასტრო ტაძრის ვინაიდან ყველაზე მეტად დაზარალდა კონფლიქტის და აგრესიის პერიოდში რუსული აგრესიის პერიოდში ტაძარი და ბუნებრივია ჩვენ გადავწყვიტეთ ამიტომ შეგვეტანა ჩვენი წვლილი ჩვენ მომხარებელთან ერთად საქმე გახსნილია პოლიციამ სოფელ ვაჭნაძიანდკარის მუზეუმის გაქურდვა შეეჭვი დანილები დააკავა ზურაფოლადაშვილი სამართალდამცველებმა მაშინ აიყვანეს როდესაც ის მე-17 საუკუნის ხანჯლების გაყიდვას აპირებდა ვაჭნაძიანდკარის მუზეუმი მესამე 15 იანვარს გაძარცვეს ამჯერად ბოროტმოქმედებმა მოვერცხლილი ხანჯლები დახმლები მოიპარეს ძარცვის მთავარი მონაწილე ერთი თვის წინ გარდაიცვალა მას ხელში ყუმბარა შემთხვევით აუფეთქდა კახეთის სამხარეო მთავარ სამმართველოს თანამშრომლების მიერ გატარებული ოპერატიული ღონისძიების შედეგად დაკავებული იქნა 1972 წელს დაბადებული გიორგი ფოლადაშვილი, რომელსაც თავისი ავტომობილით გადაქონდა ნაკურდალი ნივთები. ცისფერი გალერეის რესტავრაცია დაწყებული ეროვნული მუზეუმის საგამოფენო სივრცის რეაბილიტაციაზე პორტუგალიელ არქიტექტორთა ჯგუფი იზრუნებს. შენარჩუნდება ისტორიული იერსახე, თუმცა ცისფერი გალერეა სხვა დატვირთასაც მიიღებს. გამოდის რა, ნუ ისე რომ დავთვალოთ 1 2 და 3 დარბაზი. ზუსტად ამისთვის ესეთივე 3 დარბაზი და აი აქ 1 და ამის თავზე კიდე მეორე დარბაზი. რვა საგამოფენო დარბაზი, ლაბორატორია, კაფე და მაღაზიები. ყველაფერი ეს მრავალფუნქციური კომპლექსის ნაწილი უნდა გახდეს, რომელიც მხოლოდ ხელოვნებას დაეთმობა. ეს ეროვნული გალერეის რეაბილიტაციის პროექტია. მე-19 საუკუნის შენობაში სამუშაოები გაზაფხულიდან დაიწყება. არსებობს პროექტი, რომელზეც მუშაობა ჯერ კიდევ გრძელდება. მიმდინარეობს ახლა თანხის მოძიების პროცესი, მთლიანად ეს პროცესი მაინც არ არის დამთავრებული, მაგრამ გადაწყვეტილება მიღებულია, რომ ასეთი თანამედროვე ტიპის მუზეუმი, გალერეა გაიხსნას აქ და ეს იქნება ძალიან დიდი შენაძენი, როგორც ჩვენი ხელოვნებისთვის, ჩვენი ადამიანებისთვის, ვინც ემსახურება ამ პროფესიას, მხატვრებისთვის, მოქანდაკეებისთვის, ასევე ჩვენი საზოგადოებისთვის. ცისფერი გალერეის შიდა სივრცე მთლიანად გადაკეთდება. ხელუხლებელი მხოლოდ გარე ფასადი დარჩება. სპეციალური გეგმა პორტუგალიურ არქიტექტურულ ჯგუფთან თანამშრომლობით შეიქმნა. აქ იქნება საშუალება ნებისმიერი დონის მხატვრული ნაწარმოების მიღების და გამოფენის. შენობის სრული რეკონსტრუქციისას გალერეის უკანა მხარეს მოიშლება აგურის ფასადი. მის ნაცვლად კი ძველ შენობას ახალი, 4-სართულიანი მრავალფუნქციური ნაგებობა შეემატება. პროექტის ავტორები საგამოფენო სივრცედ ალექსანდრეს ბაღის გამოყენებასაც გეგმავენ. ესეც იქნება გალერეის ნაწილი. თავისი ქანდაკებებით, თავისი დასაჯდომით. აი ხა ჩვენ სადაც დგევართ, ამ დონეზე იქნება კაფე, აი აქა, აქ ზუსტად აი აქ სადაც ხა ჩვენ დგევართ, იქითკენ კაშვეთისკენ იქნება კიდე ერთი საგამოფენო დარბაზი, საკმაოდ დიდი. ზემოთ იქნება ოფისები, აქ იქნება გამოფენილი ეროვნულ მუზეუმში დაცული კოლექციები, აქ იქნება გამოფენილი უმაღლესი რანგის საერთაშორისო ექსპოზიციები და ის გაუღებს, ფართოდ გაუღებს კარს პირველ რიგში ქართველ ხელოვანებს. ექსპოზიციები ამ დარბაზში 2005 წლიდან დაიხურა. სამი წლის მანძილზე ცისფერი გალერეის კარი ყოველსათვის დაკეტილი იყო. განახლების პროექტი 2 წლის წინ დაიგეგმა. პირველი ეტაპის ფარგლებში გალერეაში დაცული 2815 ექსპონატის სრული აღწერა და ციფრულ ფორმატში გადატანა მოხდა. სინესტისა და მძიმე პირობების გამო ფონდში არსებული რამდენიმე ექსპონატის აღდგენა ვერ მოხერხდა, თუმცა მათი უმეტესობა, მათ შორის ხალიჩებისა და გობელენის ფონდის სრულად შენარჩუნებული. ამჯერად ექსპონატები ეროვნული მუზეუმის საცავებში ინახება. ქვემოდან ამოქონდა ნივთების ზემოთ, ნესტიანიდან შედარებით მშრალში ტოვებდით 2 კვირის განმავლობაში, რომ ნელ-ნელა ადაპტირებულიყო გარემო პირობებთან, შემდეგ უკვე ტრანსპორტირება გავაკეთეთ, გადავიტანეთ ახალ საცავში. დიდი თანამედროვე ხელოვნების ნიმუშები გალერეის კედლებზე გადაინაცვლებს კიდევ ბევრი სამუშაოა ჩასატარებელი. უახლესი ტექნოლოგიების საგამოფენო სივრცე კი ქართულ და უცხოელ ხელოვანებს 2010 წლიდან უმასპინძლებს. ზონი ვინ გახდა გამარჯვებული გიგანტური სლალომის საბავშვო ტურნირის პირველი ეტაპი გუდაურში. ეს შეგრძნება ისეთ კაი რაღაცაა, რომ თან სიამოვნებასაც იღებ და მოგებაც ძალიან კაია.